მაგრამ მესამე ტახტზე ჯერ კიდევ არასრულწლოვანი ადის. ახალგაზრდა მეფეს არაერთი მძიმე გამოცდის ჩაბარება უწევს, თუმცა დიდი მიზნისკენ შეუპოვრად მიისწრაფვის. საქართველოს გაერთიანება კი მაინც შორეულ პერსპექტივად ისახება, რადგან ქვეყნის დიდ ნაწილს ისევ ცალკეული ფეოდალები განაგებენ. ბაგრატ ჯერ კიდევ არასრულწლოვანს 78 წელს ძალიან რთული მდგომარეობა შეექმნა, მაგრამ ეტყობა ცით ახლა შეიძლება ცოტა სხვა რამეში ჩამომარდათ, მაგრამ ყველა ქვეყნის ისტორიაში არის რაღაცა, როდესაც რაღაც გადამწყვეტი მომენტი დგება, კაცი გამოჩნდება ხოლმე. აი ასე გამოჩნდა ეს ბაგრატი, ძალიან ენერგიული. 1980 წლიდან, როდესაც ის უკვე სრულწლოვანი გახდა, მან დაიწყო ძალიან აქტიურად მუშაობა დასავლეთ საქართველოში. ჩვენ ისტორიკოსი წერს ურჩნის ცვალნა და მათ ადგილას დააყენა მის ბრძანებათა შემსრულებელნი. ეს იგი გარკვეული, ასე ვთქვათ, ადმინისტრაციული და სხვა ცვლილებები ჩაატარა. მაგრამ ამ დროს უკვე მზადდება მის წინააღმდეგ გაჯანყება ქართლში. ბაგრატ მესამე ქართლში გადადის და აჯანყებულებთან შესახვედრად ემზადება. ამბოხებული ფეოდალების გაერთიანებულ ლაშქარს სათავეში ქავთარ ტბერი უდგეს. საკუთარ ჯარს კი ბაგრატ მესამე თავად სარდლობს. ძიმე ბრძოლა მეფის გამარჯვებით სრულდება და ქართლი კვლავ ბაგრატ მესამის სახელმწიფოს ნაწილი ხდება. მოუხდა გარკვეული დრო დარჩენა ქართლში, ამ დროს დასავლეთ საქართველოში მძიმე მდგომარეობა შეიქმნა, ისევ გადავიდა დასავლეთ საქართველოში და საბოლოოდ შეძლო თავისი ხელისუფლების კაცრად და მყარად დაყენება. ბაგრატის დროს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მისი ბრძოლა კახეთ-ჰერეთისათვის. მითხანს იყო ბრძოლა და ორწლიანი ბრძოლის შემდეგ 1010 წელს მან შეძლო კახეთ-ჰერეთის შემოერთება და მისი ტიტულატურა ასე ჩამოყალიბდა: მეფე აფხაზთა, ესე იგი დასავლეთ საქართველოს მეფე, მეფე ქართველთა, ქართლის მეფე, კახთა და რანთა. და ფაქტიურად, ესე იგი, თბილისის საამიროს გარდა და შემდეგ დავით კურაპალატის იმიერ და ოს გარდა, რომელიც ბიზანტიამ წაიღო, მთლიანად დანარჩენი საქართველო მის გამგებლობაში შევიდა. მალევე ახლად შექმნილ გაერთიანებულ ქართულ სახელმწიფოს ძლიერ გარეშე მტერთან უხდება ბრძოლა. წლების განმავლობაში კახეთისა და ჰერეთის საზღვრისპირა ტერიტორიებს ტომით ქურთი, შედადიანთა სამეფოს მბრძანებელი ფადლონი არბევდა. ბაგრატი გაერთიანებული საქართველოს ლაშქარს კრებს და ფადლონთან საბრძოლველად მიდის. ქართველებმა შეძლეს მისი დამარცხება და ფადლონმა იკისრა ყოველწლიური ხარკი საქართველოს მიმართ, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა და სამხედრო ბეგარა, რაც იმას ნიშნავდა, საჭიროების შემთხვევაში, თუ საქართველოს მეფე მას დაუძახებდა, ის თავისი ლაშქრით უნდა მოსულიყო და მის გვერდით დამდგარიყო. ერთიანი ფეოდალური საქართველოს პირველი მეფე მნიშვნელოვან რეფორმებს ატარებს და სახელმწიფო ინსტიტუტების ჩამოყალიბებაზე ზრუნავს. განსაკუთრებული აღნიშვნის ღირსი ბაგრატ მესამის საკანონმდებლო რეფორმა და იმ ეპოქისთვის კანონთა ერთ-ერთი საუკეთესო კრებული შექმნა. ბაგრატის დროს შედგა სამართლის წიგნი, ბაგრატ კურაპალატის სამართალი. ესე იგი, ალბათ იმ სახელმწიფოებშიც იყო, ასე ვთქვათ, თავისი სამართლის წიგნები და ალბათ ამით ისარგებლა ბაგრატმა. ხა ჩვენ პირდაპირ არაფერი არ ვიცით. ყველაზე უფრო სავარაუდია, რომ სწორედ ქართველთა სამეფოში არსებული სამართლის წიგნით ისარგებლა, მაგრამ ეს არის ნამდვილად ერთიანი საქართველოს დროინდელი სამართლის წიგნი, სადაც ყველა საზოგადოებრივი ფენები, აზნაურები, უკვე დიდებული აზნაურებიც იხსენიებენ და ყველა საზოგადოების წევრების უფლება მოვალეობა და სახელმწიფოს მოვალეობაც გათვალისწინებულია. ეს არის პირველი აი ასეთი იურიდიული ძეგლი, რომელმაც ჩვენამდე მოაღწია და რასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ის იყო სახელმწიფოს მეთაური, საფუძველს უყრიდა და ჩაუყარა ქართულ ფეოდალურ მონარქიას, რომელიც გარკვეულ დროს მართლაც ერთ-ერთი უძლიერესი სახელმწიფო იყო. ბაგრატ მესამის მეფობის პერიოდი ქართული საეკლესიო ხუროთმოძღვრების აყვავების ხანა. ამ ეპოქაში იგებო მსოფლიო მნიშვნელობის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები: ბაგრატის ტაძარი, ბედიის მონასტერი და ნიკორწმინდა.
ბაგრატ მესამემ საფუძველი ჩაუყარა ძლიერ ქართულ სახელმწიფოსა და ბაგრატიონების სამეფო დინასტიის მრავალსაუკუნოვან მმართველობას. ერთიანი ფეოდალური საქართველოს პირველი მეფე 1014 წელს ტაოში, ფანასკერტის ციხეში გარდაიცვალა. დიდი მონარქი აფხაზეთში, მისავე აგებულ ბედიის ტაძარშია დაკრძალული.